საქართველოში პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერების მიზნით საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს, რომელსაც ბრიტანეთიდან და ესტონეთიდან ოჯახის ექიმთა ევროპული აკადემიის წარმომადგენლები მართავენ. ორგანიზაცია ოჯახის ექიმების უწყვეტ განათლებას უზრუნველყოფს. მოწვეული სტუმრები საქართველოს ჯანდაცვის აქტუალურ საკითხებზე მსჯელობენ. კონფერენციის მასპინძელი სამედიცინო კორპორაცია ევექსია. ჩვენ ევექსის ქსელი თავად მოხარულები ვართ, რომ ამაში ვიღეთ მონაწილეობა. საკმაოდ დიდი რესურსი ცოდნა და მონდომება იხარჯება და ამჟამად მიმართული არის პირველადი ჯანდაცვის განვითარებაში და იმედი გვაქვს, რომ ეს უახლოეს მომავალში გამოიღებს შედეგებს საზოგადო ჯანდაცვის მხრიდან.